ბატონი გოტლიბი შის ნაკლებად გრძნობდა. უფრო შეურაცხყოფილი იყო საკუთარი თავისგან მეტი რომ ვერ შეძლო და დიდებისკენ მიმავალმა კიბემ სახრჩობალამდე მიიყვანა. არადა ავანტიურისტისათვის სიცოცხლის ასეთი დასასრული ჯოჯოხეთი იყო მოსალოდნელ ჯოჯოხეთამდე. აბა ამას როგორ წარმოიდგენდა იმ 1742 წელს, როცა რიგითი ტურინგელი არისტოკრატი საქსონიის მეფის იუსტიციის მრჩეველი გახდა და გრაფის ტიტულიც იშოვა. მაშინ სულ სწრაფობა მაჯობა ახალგაზრდა გოტლიბში თანდაყოლილ მოხერხებულობას და საქსონიის იუსტიციის სადავეები მექრთამეობის ბუდედ აქცია. როცა პირველი ცოლი მოუკვდა, კორუმპირებულობაც ამოუქექეს და საქსონიიდან სამუდამოდ გააძევეს. მერე ჰოლანდიაში თავშეფარებულმა გრაფმა სამხედრო კარიერა გაჩერხა და უომრად მიიღო პოლკოვნიკობა. ისე ვიჩქარა გოტლიბმა. მეორედ იქორწინა, რაც ცოტა ხანში ბორკილად ექცა. რადგან უმდიდრესი მემკვიდრეობის მქონე 15 წლის მარია ვიქტორი შეაცინა და თავი ისე შეაყვარა, რომ ქალი მასთან ერთად გაიქცა ჰოლანდიიდან. ბედმა აქაც არ მიატოვა გოტლიბი და მეორე ცოლიც გარდაეცვალა. ამით ხელგახსნილმა კი სასწრაფოდ დაიწერა ჯვარი მდიდარ შეყვარებულზე. მეუღლის ქონებით ტკბობამ მერე ისე გაიტაცა გრაფი, რომ მარია ვიქტორს მისდამი უსაზღვრო სიყვარული სიძულვილად ექცა და განქორწინება ითხოვა. ავანტიურისტის ხელში ჩავარდნილი ქალის ინტერესს სასამართლოზე თვით პრუსიის მეფეც კი იცავდა. გოტლიბს მაშინაც უმტყუნა ნერვებმა და პრუსიის სამეფო კარი უშვერი სიტყვებით შეამკო, რისთვისაც პრუსიაში ცხოვრებაც აუგრძელეს. მერე იყო რუსეთის ქვეშევრდომობა, დაუმსახურებლად მიღებული გენერლობა და პირველი სამხედრო ნათლობა ევროპის 7 წლიან ომში. როდესაც ბედმა გაუღიმა და ბერლინის აღება მას დაბრალდა. მართალია ბერლინის სხვა რუსმა გენერლებმა აიღეს, მაგრამ განწირულმა მოქალაქეებმა ქალაქი მას ჩააბარეს როგორც გერმანელს. $1761-ში ბატონი გოტლიბი უშნოდ გაიხლარდა. პრუსიის სასარგებლოდ ჯაშუშობაში გამოიჭირეს და რუსეთის იმპერიის ღალატისთვის სიკვდილი მიუსაჯეს. დღეს განაჩენი უნდა აღსრულდეს. Граф Готлоб Курт Генрих фон Тотлибен. Великая императрица Екатерина соблаговолила помиловать вас. Указом ее императорского величества велено смертную казнь заменить изгнанием из страны. Вернуть вам чин генерала и выплатить вам полное генеральское жалование.
за все время пребывания в заключении. საოცარი ის იყო, რომ შეწყალების შემდეგ ქვეყნიდან გაძევებული ტოტელებიანი ეკატერინე მისევ რუსეთში დააბრუნა. ხოლო ოფიცერი, ვინც გენერალის სახელმწიფო ღალატში ამხილა, სამუდამოდ გამოკეტა ციხეში. არც ისეთი ლამაზი თვალები ჰქონდა საქსონელს, რომ მამრობითი სქესისადმი არაგულგრილ ველიკაია იმპერატრიცას მისთვის ამდენი ეპატიებინა. ერთობი იშვიათი ნიჭის ავანტიურისტ გენერალს დიდი ასპარეზისთვის ინახავდნენ. ამ ასპარეზმაც არ დააყოვნა და 1768 წელს რუსეთმა ოსმალეთის წინააღმდეგ ომი დაიწყო. რუსეთის მიზანი ამ ომში შავი ზღვის სანაპიროების დაპყრობა და იქ თავისუფალი ნაოსნობის მოპოვება იყო. ეკატერინე მეორის მთავრობა ორი მიმართულებით გეგმავდა შეტევას. რუსეთის მთავარი სამხედრო ძალები ბალკანეთში უნდა შეჭრილიყვნენ. იქ მცხოვრები ქრისტიანები აეჯანყებინათ ოსმალთა წინააღმდეგ და თუ შესაძლებელი გახდებოდა ქალაქი სტამბოლიც კი აეღოთ. მეორე მიმართულებით ჯარებს მდინარე ყუბანზე უნდა შეეტიათ ყირიმის ხელში ჩასაგდებად. ომში ებმებოდა აგრეთვე ხმელთაშუა ზღვაში პელოპონესის ნახევარკუნძულთან მდგარი რუსეთის სამხედრო ფლოტი. ევროპის ამ ფრონტზე თურქთა ძალები რომ შეესუსტებინა, პეტერბურგმა საქართველოს დაადგა თვალი. სწორედ ამიერკავკასიაში იყო საჭირო მეორე ფრონტის გახსნა თურქების წინააღმდეგ, რადგან სტამბოლს აქეთ თავისი სამხედრო ძალის დიდი ნაწილი გადმოესროლა. ამ დროს სტამბოლში მყოფი რუსი რეზიდენტი პეტერბურგს ატყობინებდა. თურქეთის მთავრობა შეძრწუნებულია იმერეთის მეფე სოლომონთან წარუმატებელი ბრძოლით და დიდი ზარალით. ასეც იყო. რაც 1757 წლის 14 დეკემბერს სოლომონმა ხრესილის მინდორზე სასტიკად დაამარცხა ოსმალები, მას შემდეგ ხმალი ხელიდან არ გაუგდია. თურქეთის იმპერიასთან ღარიბი ჯიბით მეომარმა მეფემ რუსეთ-ოსმალეთის ომის დაწყებამდე დახმარებისთვის ეკატერინეს კი მიმართა, მაგრამ მაშინ მას პასუხიც არ აღირსეს. მაშინ ის გაუთავებელი სისხლისღვრა ოსმალეთსა და იმერეთს შორის ერეკლე მეფის ჩარევით მოგვარდა და ზავით დაიდო. მაგრამ როდესაც 1768 წელს რუსეთმა ოსმალეთის წინააღმდეგ ასეთი დიდი ომი წამოიწყო, სოლომონმა პეტერბურგში ქუთათელი მიტროპოლიტი მაქსიმე აბაშიძე გააგზავნა. მეფე სამხედრო და მატერიალურ დახმარებას ითხოვდა. თანაც იწერებოდა 12 წელიწადია ოსმალებს ვებრძვი და 7 ჯერ დავამარცხე ისინი. ეკატერინეს კარზე საქართველოს საკითხის განხილვისას ყველა რუსი პოლიტიკოსი შეთანხმდა იმაზე, რომ იმერეთს ოსმალეთთან ომში იოლად ჩააბამდნენ, მაგრამ ერეკლე მეორის დაძვრა, ვისაც მაშინ ამიერკავკასიის გასაღები ეჭირა ხელში, გაძნელდებოდა. არადა 1760 წლიდან მამაშვილის თეიმურაზ მეორესა და ერეკლეს მეცადინეობით ქართლ-კახეთის სამეფო უკვე ქცეულიყო დომინანტ სახელმწიფოდ ამიერკავკასიაში. თბილისის უზენაესობას ოფიციალურად აღიარებდნენ ერევნის, განჯის, შაქის, შამახიის, ნახჭევანისა და ყარაბაღის სახანოები. დასუსტებული ირანიც ვერაფერს აწყობდა ერეკლესთან და წაყრუების პოლიტიკით შეხურებდა გურჯისტანის წარმატებას.
როგორც ინგლისელი ქართველოლოგი დევიდ ლენგი წერდა, ქართულ იარაღს შიშითა და პატივისცემით შეხურებდნენ მთელ სპარსეთში, აზერბაიჯანსა და სომხეთში. 1769 წლის მარტში ყიზლარიდან სოლომონ პირველთან ელჩად პეტერბურგმა გარუსებული ქართველი თავადი ქობულაშვილი, იგივე ხვაბულოვი მიავლინა, რომელმაც მეფეს კანცლერ პანინის წერილი გადასცა. სოლომონმა საუბრის შემდეგ გარკვევით განუცხადა მას, რომ ოსმალეთთან ომში იმ შემთხვევაში ჩაებმებოდა თუ რუსეთიდან სამხედრო ძალას მიიღებდა. იმერეთის მეფის მიზანი ამ ომში დასავლეთ საქართველოს ციხესიმაგრეებიდან თურქული გარნიზონების განდევნა და მათგან მიტაცებული სამეფოს სამხრეთ მიწების განთავისუფლება იყო. სოლომონმა პანინის წერილი ერეკლეს გაუგზავნა, ხოლო 26 მარტს თვითონ ქობულაშვილი ჩავიდა თბილისში. ერეკლემ გაითვალისწინა ის, რომ რუსეთი ოსმალეთს უკვე ეომებოდა. თანაც ირანი მისი დაუძინებელი მტრის ოსმალების წინააღმდეგ გურჯისტანის ამოქმედებას წაყრუებით შეხვდებოდა. თანაც შესაძლებელი იყო სამხრეთ საქართველოს მიწების დაბრუნება ოსმალთა ხელიდან და მათგანვე ზურგამაგრებული ლეკების საბოლოოდ დამორჩილება. ერეკლემაც იგივე განუცხადა რუსეთის ელჩს, რაც სოლომონ პირველმა. ქართლ-კახეთის სამეფო ომში მაშინ ჩაებმება, თუ რუსეთიდან სერიოზული სამხედრო ძალა შემოვა. 1769 წლის 21 მაისს თბილისში სოლომონ პირველი ჩამოვიდა და მეფეები ერთობლივ მოქმედებაზე შეთანხმდნენ. სერიოზული სამხედრო ძალისა რა მოგახსენოთ, მაგრამ იმავე წლის აგვისტოში მოზდოკიდან და ყიზლარიდან 480 ჯარისკაცი გამოემართა საქართველოსკენ. ამ სამხედრო შენაერთს ჩვენთვის უკვე კარგად ნაცნობი გენერალი გრაფი გოტლიბ კურტ ჰენრიხ ტოტლებენი მოუძღოდა. საქართველოს კარიბჭესთან მდგარ გენერალ ტოტლებენს საიდუმლო წერილი დააწიეს რუსეთის იმპერიის სახელმწიფო კანცლერ გრაფ პანინისთან. გენერალო, უნდა ვეცადოთ საქართველოში საქმე ისე მოვაწყოთ, რომ ყველაფერი ჩვენი ხელმძღვანელობით ხდებოდეს. თვითონ ქართველებს კი ისე ეგონოთ, თვითონ ისინი თავიანთი მთავრობის განკარგულებას ასრულებენ. მათი მთავრობაც დარწმუნებული უნდა იყოს იმაში, თითქოს ყველაფერი მისი სურვილისა და ნების თანახმად ხდება. ერთი სიტყვით, ყოველი ჩვენი მიზანი უნდა განხორციელდეს ისე, რომ სული რუსული იყოს, სხეული კი ქართული. აი ამ საიდუმლო დოკუმენტის შესახებ ბრძანებდა ივანე ჯავახიშვილი. რუსეთი საქართველოს ისე უყურებდა, როგორც კარგ იარაღს. უფრო უხეშად თუ ვიტყვით, მაშინ საქართველოს რუსეთს საზარბაზნე ხორცად ჭირდებოდა ოსმალეთის წინააღმდეგ. იმ ცხელი აგვისტოს დღეებში საქართველოს საზღვარი პირველად გადმოკვეთა რუსის ჯარმა. დიდი რეალობა კი ის იყო, რომ მანამდე ოსმალეთსა და ირანს შორის მოქცეულ ჩვენ ქვეყანას ჩრდილოეთიდან მესამე უძლიერესი იმპერია უახლოვდებოდა. 1769 წლის 29 აგვისტოს თრუსოს ხეობაში სოფელ ადოსთან ტოტლებენი ერეკლე მეფის სამხედრო ბანაკში მივიდა. მედიდურად ჩაუარა სამეფო კარავთან ჩამომდგარ ქართველ არისტოკრატებს, რომელთა გვარის ფესვები მისგან განსხვავებით 100 წლეულების მიღმიდან იღებდა სათავეს და ყოველგვარი ეტიკეტის დაცვის გარეშე ძველი ნაცნობივით გადაეხვია ბატონიშვილს. ამის შემდეგ ტოტლებენი ანტონ პირველის ჩახუტებასაც შეეცადა. ასეთი ვირეშმაკობით ცდილობდა ბატონი გოტლიბი ღირსების კოდექსზე აღზრდილი ქართველი არისტოკრატების თავის მოქონვას. ალბათ ასეთი თავხედობისთვისაც ალოდინეს გენერალი დიდხანს ერეკლე მეფის კარავთან. ისე უკეთესია ეს
გერმანული წარმოშობის რუსეთის გენერალი დროებით იმ 1769 წლის აგვისტოში დავტოვოთ და იმ ადამიანზე გავაგრძელოთ თხრობა, ვისთან შესახვედრადაც მივიდა ის თრუსოს ხეობაში და ვისი სახელიც მის სიცოცხლეშივე იქცა ლეგენდად. მე-19 საუკუნის დასაწყისში საქართველოში მოღვაწე ფრანცისკანელი ბერი ბონიფაციუს ებერჰარტი თავის მეგობარს ლუდვიგ ვან ბეთჰოვენს წერდა. ძმაო ლუდვიგ, რომ იცოდე რა გმირი ხალხია და როგორ ვაჟკაცურად იტანენ ტანჯვას, რომელიც უფალმა რუსთა ბატონობის სახით მოუვლინა მათ. ქართველების ქვეყანა ოდესღაც ღვთისმადლით ყვაო და მეფენი მისნი იყვნენ ბრძენი და ძლევამოსილნი. უკანასკნელი მათგანი დიდი კახი იყო. ქართველებისგან სიყვარულით შერქმეულ პატარა კახს ევროპელები დიდად მოიხსენიებდნენ. ერეკლეს მეფობის დროს დასავლურ გაზეთებში მის საარაკო ბრძოლებზე აქვეყნებდნენ წერილებს და ზოგჯერ დაუჯერებელ ამბებსაც კი მიაწერდნენ. ფრიდრიხ დიდი ავსტრიელი ამბობდა, დასავლეთში მე ვარ, აღმოსავლეთში ერეკლეო. ოსმალთა სულთანი აშვებულ ლომს უწოდებდა და ქვეშევრდომებს ურჩევდა ერთგან მასზე, ჯობია იწვეს ხარი, ნუ წამოაყენებთო. აღმოსავლეთის მაჰმადიანურ სამყაროში ჩაკარგული სომხები იმედით შეხურებდნენ. უცხოელები ხსენიებდნენ წარჩინებულ მხედრად და წერდნენ, მეფე ერეკლე ყოველთვის შეიარაღებულია, ომში ქართველ ჯარს მაგალითს აძლევს და ხმალამოწვრილი პირველი იჭრება მტრის რაზმებში. თურმე მარჯვენა მხარმკლავი უფრო დიდი ჰქონია პატარა კახს ხმლის ქნევისგან. ღამეში 4 საათი ეძინა. ხშირად საუზმეს წყვეტ და შემოსეულ ლეკებს რომ დასტაკებოდა მარტყოფსა თუ ავჭალაში. სადილობის დროს დიღომში ეჟილიტა და ვახშმობისას ტაბახმელაში. მასზე და მის მეომრებზე 1000 ლექსი და ლეგენდაა შექმნილი, რომლებიც მისი დაუცხრომელი ცხოვრებიდან მოდის და თუ ისტორიულ ფაქტებს გადავხედავთ, ოდნავადაც არ არის გაზვიადებული. სტეფანე ბურნაშოვი წერდა, იგი არაფერს ესწრაფვის ისე, როგორც თავისი სახელმწიფოს ევროპულ ყაიდაზე გარდაქმნასო. იმ ძიმე ეპოქაში სამოგზაუროდ ერეკლე მეფისვეს სიტყვები შეგვიწყვება, რომელიც შვილიშვილისთვის უთქვამს ერთხელ. ჩემს სიყმაწვილეში ასეთი საშინელი ამბები მოხდა საქართველოში, მეტი აღარ შეიძლება. თუ მე არ მოვსწრებოდი, ერთ ქართველსაც ვერ იპოვიდით, სულ გათათრდებოდნენ. მეფის ეს სიტყვები ზედმიწევნით კარგად გამოხატავს იმ ეპოქას, როცა საქართველოში ქვებიც კი ტიროდნენ. მამამისი თეიმურაზი, როგორც გერონტი იქიქოძე ბრძანებს, ისეთ ასაკში დაქორწინებულა, როცა მას ცოლქმრობა ვალდებულებაზე მეტად თამაში ეგონა. ის 12 წლის იყო, როცა ქართლის მეფე ვახტანგ მე-6-ს უფროს ქალიშვილზე თამარზე დასწერეს ჯვარი. ამ პოლიტიკური მიზნით შექმნილ ოჯახს ქართლ-კახეთის ბაგრატიონთა ერთმანეთში მტრულად განწყობილი სამეფო ოჯახების დაახლოება უნდა მოჰყოლოდა შედეგად. მაგრამ მაშინ საქართველოში ისეთი ამბები დატრიალდა, რომ ბევრს არავის გაუგია 1720 წლის 7 ნოემბერს თელავის სასახლეში ერეკლეს დაბადება. ქართლში განუკითხავად ბატონობდნენ ოსმალები. კახეთში ლეკების თავხედობა საზღვარი არ ქონდა. მათგან ზურგამაგრებული მოლები სოფლებში მიმოდიოდნენ და ხალხს გამაჰმადიანებისკენ მოუწოდებდნენ. გაუსაძლისი გახდა ციხესიმაგრეების გარეთ ცხოვრება. აი სწორედ ამ დროს
ერეკლეს უფროსი ბიძა კონსტანტინე მეფე ოსმალოს ფაშამ თბილისში მიიტყვა და ცხენზე შეჯდომისას მოაკვლევინა. ოსმალო ლეკებისგან გაუსაძლისმა მდგომარეობამ სამეფო ოჯახი იძულებული გახადა ფშავში გახიზნულიყო. ამ დროს ერეკლე 5 წლისა იყო. მისი ბავშვობა ციხესიმაგრეებში, კოშკებში, გლეხურ და მწყემსურ საცხოვრებლებში გადიოდა. ადრიან ასაკში შეეჩვია ფარიკაობას, ყველანაირი საომარი იარაღის კარგად ხმარებას და ცხენოსნობას, რაც მაშინ საქართველოში ყველა სრულყოფილ ვაჟკაცს მოეთხოვებოდა. აგი კასტელი იმდროინდელ ქართველებზე წერდა ძლიერი არსებანი არიან. ბავშვები და ქალებიც უბელოდ დააჭერებენ ცხენებს და ყრმობიდანვე ხმლის, მშვილდისა და კაპარჭის ხმარებას არიან შეჩვეულნიო. ერეკლე უფლისწული იყო და მიუხედავად ცხოვრების ასეთი პირობებისა, განათლებასაც იღებდა საერთო მეცნიერებებში აბელ ანდრონიკაშვილისგან, ღვთისმეტყველებას ონოფრე ბოდბელი ასწავლიდა და გალობას კი მღვდელი დიმიტრი ხელაშვილი. ქართულ ენაში მიწის პირისგან აღგვასთან, წყალდიდობისა და ქარიშხლის ნამოქმედართან გაიგივებული სიტყვა წალეკვა ლეკისგან, ლეკიანობისგან და მათი გამაპარტახებელი თარეშის დროს დამკვიდრდა. რეინექს ლეკეთში მოგზაურობისას მათი სასაფლაოები დაუთვალიერებია და განცვიფრებულა თურმე. რადგან იქ სულ ქალები იყვნენ დაკრძალულნი. მათი მამაკაცები გამუდმებული თარეშისას ომებში იხოცებოდნენ და სხვის მიწაზე იმარხებოდნენ. მე-18 საუკუნის პირველ ნახევარში არნახული მასშტაბი მიიღო ლეკთა თარეშმა. როგორც გერონ ტიქიკოძე ბრძანებდა, რომ არა ერეკლე მეორეს დაუშრეტელი ენერგია, იმ საუკუნის ბოლოს ქართლი და კახეთი აღარ იარსებებდაო. აკი თვითონ პატარა კახი ჩიოდა, ლეკებმა გაალაგეს საქართველო. ქართველები ტრადიციულად ლეკებს დაღესტნის სამხრეთში საქართველოს საზღვართან მცხოვრებ ტომებს უწოდებდნენ. სიტყვა ლეკში დაახლოებით 30 სხვადასხვა ენა დიალექტზე მოლაპარაკე ხალხი იგულისხმებოდა. ავარიელები, ყუმუხები, ლეზგები, აღულები, დარგუელები, ბითლიხელები, კუბასები, ახვახელები და სხვანი. ჯერ კიდევ მე-17 საუკუნის დასაწყისში ჩამოაჭრა შაჰ-აბასმა კახეთის სამეფოს ჰერეთის კაკენისელის აღმოსავლეთი განაპირა თემი. საბოლოოდ მე-18 საუკუნის 20-იან წლებში, როცა ქართლი ოსმალებმა დაიპყრეს, მათი დახმარებით ლეკებმა აღმოსავლეთ კახეთში მთელი ალაზნის გაღმა მიწები მიიტაცეს. 1720-იან წლებში გატეხეს ლეკმა ფეოდალებმა ადგილობრივების წინააღმდეგობა და მათ სუნიტური ისლამი მიაღებინეს. დამორჩილებულ ქართველებს ისინი ინგილოებს ეძახდნენ. აი ასე ჩამოყალიბდა საქართველოსთვის შავი ჭირივით საშიში ჭარბელაქანის ლეკური საფეოდალოები. მათ საზოგადოებაში მხოლოდ ქალები მუშაობდნენ ფიზიკურად. ხოლო მამაკაცები მუდამ იარაღში ისხდნენ და მათი საქმიანობა თარეში, ძარცვა, ტყვის ყიდვა და ფულის საფასურად ზღვის ომებში ბრძოლა იყო. რეინექსისვე ცნობით იყო შემთხვევები, როცა თურმე ერთი ძმა ერთ დაქირავებულ რაზმში იბრძოდა, ხოლო მეორე ასევე ლეკების დაქირავებულ ჯარში მის წინააღმდეგ. ქართველი კაცისთვის ომი თუ თავდაცვა ყოველდღიური ყოფა იყო. ამიტომ თავადი სასახლე თუ გლეხის სახლი ციხესიმაგრის წესით იყო აშენებული. აი ეს შენობა იმდროინდელი გლეხის ციხესახლია. მისი სქელი კედლები იცავდა მის ოჯახს და სარჩო-საბადებელს გაუთავებელი ლეკიანობისაგან. ორმოებში მარცვლეული ჰქონდა შენახული. 3 დედაბოძით გამაგრებულ ჭერში სხვა ჭირნახული. დარბაზის ერთ მხარეს საქონელიება, ხოლო აქეთ, სადაც კერაა, ოჯახი ცხოვრობდა. თუ ხნავდა,
ან საქონელს წყებსავდა, გამუდმებით იარაღში იჯდა. ერეკლე ხომ ფშავში იყო გაზრდილი და იმ ეპოქიდან გოდერძაულების ოჯახში შემორჩენილ ამ შენობაში იქნებ მასაც კონდეს ხამე გათენებული. ვინ იცის? გაგრძელე საქართველოს ისტორია.